მაგალი არსებობს, მაგრამ მოძრავია რა წევრი გახდა. ამ პორტალის და როგორც კი დაიწყო საქართველოს აი ამ პორტალზე მუშაობა, დაიწყეს მასწავლებლების განვითარებაზე ზრუნვა, დაიგეგმა ტრეინინგები, რამდენიმე ტრეინინგი იყო, კონფერენცია, სემინარი, აი საჩერებული პროექტი. სამუშაო პროცესს ეს ბატონი მიდიაც აქტიურად იყო ჩართული, გაიცნო აქტივობებს ამ შემდეგ იყო კიდევ ტრეინინგები და კონფერენციები დივიში, ასევე შეხვედრა ჰქონდა ბაკურიანში, სადაც გვაცნობენ სხვადასხვა სტრატეგიებს, როგორ უნდა ვითანამშრომლოთ ბავშვებთან და როგორ უნდა მივეწოდოთ სხვადასხვა სიახლეები. შემდეგ ჩვენი პროექტები ჩამონათვალეს, სადაც აქტიურად მონაწილეობდნენ ჩვენი ბავშვები. ეს არის Around the World, ძირითადად ხდება ურთიერთგაცნობა, ჩვენი ინტერესების დადგენა და გაზიარება გამოცდილებს. აი, დავშოთ სამშობლოს.